იგი უნდა თავის თავი თვითონ არ იციან რა რეიტინგით სარგებლობენ ამ ხალხში, მოატყუენ ხალხი და ვსიო, დამთავრდა ყველაფერი. დაპირებები და მარწყვი მპირდება გასუგებას, რომ მისგან არ ვერდი, ასრულებას, რომ ასე გამოვიდა მთავრობა. ყურის პურს ვეღარ შევულოთ ვიძიე. უცა გოჯის ხორცს ვჭამდი, ახლა ყურს ვეღარ ყუდულობ და მაღალია და კაია. რა იყო ჩვენ ცოდვები არა ვართ კაცო, ერთი მთავრობა მოვა, არაფერი არა, მეორე მოვა, არაფერი არა, მესამე. დაპირებები ძალიან ბევრია. დაპირებები იმისა, რომ მეტი რო არ შეიძლება რა. ამ დაპირებებმა მეიყვანენ, რაც არ ქვია, ივანიშვილი, ამ დაპირებებამ და ამ ხალხის მოტყუებამ მეიყვანა ხანე, როგორც იგენი გვატყუილებდნენ, ისე მოგვატყულა მაგამ და მიტომ იცი ხალხმა ხმა. ახლა ჩვენ ნამდვილად რაღაც ოცნების რეიტინგი ძალიან დაეცა. თუ ამ მდგომარეობას თავი არ დააღწია ჩვენმა ხელისუფლებამ, ალბათ ხალხი ბოლოს და ბოლოს ამოიღებს ხმას, როგორც მაშინ ამოიღო ხმა და წავლენ ალბათ ჩვენსგან. ანუ არჩევნების შემდეგ ავირჩიეთ ქართული ოცნება, იმის შემდეგ ძალიან დაეცა მის რეიტინგი ჩემი აზრით. ნამდვილად არ აქვს ნდობა შენარჩუნებული ის, რაც რამდენიმე წლის წინ ქონდა დღევანდელ ჩვენ მთავრობას და ძალიან სავალალო სიტუაციაა ზოგადად და ძალიან გაუსაძლისი სიტუაცია ჩვენ.